ხშირ შემთხვევაში იშვიათადან საერთოდ არ გვეძლევა შანსი შევხვდეთ ჩვენს საყვარელ არტისტს. თუმცა, ვორაქსის გულშემატკივრებს განსაკუთრებით გაუმართლათ, რადგან სამერსეტის საორგანიზაციო ჯგუფმა ქართველი მელომანები თავის საყვარელ ფრანგ მუსიკოს და ორკესტრს შეახვედრა. საფესტივალო ტერიტორიაზე პირველებმა მოისმინეს 5 ოქტომბერს დაგეგმილი პერფორმანსის ნაწილი. ძალიან გამიმართლა, რომ თბილისის სიმფონიურ ორკესტრთან ერთად მომიწია დაკვრა. ეს ჩემთვის დიდი პატივია და ამით ბედნიერი ვარ. მოუთმენლად ველი ხვალინდელ დღეს და ვიმედოვნებ, რომ ქართველი ხალხი ისეთივე კმაყოფილი დარჩება, როგორც ევროპელი მსმენელი. ტრადიცია გვაქვს მართლა, რომ ოქტომბრის პირველი შაბათკვირა ეთმობა ხოლმე ყოველთვის Hungry Music-ის ლეიბლის წევრებს და წელს განსაკუთრებული ზუსტად ის არის, რომ ვორაქსი აქ არის ჩამოსული ორკესტრთან ერთად, თბილისის სიმფონიური ორკესტრის წევრები არიან აქვე და ეს არის ერთობლივი ღონისძიება, რომელიც პირველად ხდება საქართველოში, როდესაც ელექტრონული მუსიკა არის წარმოდგენილი ორკესტრის სახით, რაც ვფიქრობ, რომ მოვლენაა ნამდვილად მუსიკალური საქართველოსთვის და მგონია, რომ ეს იქნება მართლაც საოცარი და დავიწყარი ღონისძიება. ფანების რეაქციებს თქვენ თვითონაც ხედავთ. 2015 წლიდან ვორაკლსი საქართველოს ყოველ შემოდგომაზე სტუმრობს, თუმცა ეს პირველი შემთხვევაა, როდესაც ის სცენაზე ორკესტრთან ერთად საკუთარ პირველ სოლო ალბომს ცოცხლად შეასრულებს. 5 წელი ავსმენ, რამდენჯერაც თბილისში იყო ჩამოსული, არ გამომიტოვებია ერთ-ერთი კონცერტი. ძალიან მიყვარს მისი მუსიკა, მისი მუსიკალური სამყარო, მის მუსიკალურ სამყაროში ვცხოვრობ, ესე რა ვთქვათ, და ძალიან ბედნიერი ვარ, რომ შესაძლებლობა მომეცა, რომ ახლოდან მენახარ ვორაქსი. ძალიან მიხარია, დღეს ძალიან ბედნიერი ვარ. დიდი ხანი ავსმენ ვორაქს და მადლობა ფოლსე ძასთვის შესაძლებლობისთვის. ძალიან კარგი და ინოვაციური პროექტია. ელექტრომუსიკის და ორკესტრის შერწყმა, ასე რომ ძალიან საინტერესო საღამო გველოდება წინ და ძალიან დიდი მადლობა ამ შესაძლებლობისთვის. 5 ოქტომბერს ფოლსეტი ფესტივალის ახალ ლოკაციაზე მე7 პავილიონში გამართება, რაც 15000-მდე სტუმარს იტევს და ახალქალაქის 32 ნომერში მდებარეობს. აქვე შეგახსენებთ, რომ სამერსეტი საფესტივალო ბრენდად 2012 წელს ჩამოყალიბდა და 4 სეზონურ ღონისძიებას მოიცავს. ფესტივალების სერიამ 70-მდე მასშტაბური ივენთი ჩაატარა და 200-ზე მეტ არტისტს უმასპინძლა.